Batumisaz Wau Academy Orietas Tormetel Sartashoris as Wau Transport is Sagentos Mothone Bishesaba Misikneba. As Ganshadeba region is Pirwell Mapir Masaz Wau Academy as Shikopnis as Kaketa. Tanam Shromlovis Memorandum Miram Denimesakruzo Company as Tan Ukwega Pormebulia. Kidevrasia Hlebia Halisas Autolistis Academy as Shipir Dapiretashi Natia Lomazega Watsnovs, Natia Ratuli Lebebielo Debat Academy is Kursantevs. Siaklebi, and then Mimi Marculebitam Tower Novatiaris, our program of Shi at Sagan Shimoms at Dex, Uzuridas, our Bitahan Method Zegat really, a program, Academy Actor Tanam Stromop, Sazwao, University of Sertasha Association, at Elsa Exacruigo Company as a Gapor, Tanam Stromop, Hashekulabam, Tanamogor, Deserti, Tower Problem, Romel Saz, Saz, that is a Bulebat Kach, Mesho Rebisa's practice is that the Matida Sakmevisaki. Საზღვაო აკადემიის რეფორმირება დასკვნით ეტაპზეა. სასწავლო დაწესებულების შენობა სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა. გარემონტდა სამივე სართული და განთავსებული 30-მდე აუდიტორია. ბათუმის საზღვაო აკადემია ახალ სასწავლო წელს განახლებული ტექნიკური და თანამედროვე სასწავლო პროგრამებით ხდება. აკადემიამ თანამშრომლობის ხელშეკრულება რამდენიმე საკრუინგო კომპანიასთან გააფორმა. ბათუმელი სტუდენტები პრაქტიკას ცნობილ გემთმფლობელ ფირმებთან გაივლიან. Books was the Italian auditoria student of Swiss actually computer with a projector of it. I'm a draw that bibliothek is a hell bibliothek of Ikneva, a student of Swiss, Romelitz Ikneva, Chartuli, Sartasuris of Bibliothek, Sassal program, Shevitanet, East Rilebebi, Romlevitz, Sachiruaris, Damotone, Sartasuris, Sasva organizations. Да, стала и кнеба, а модель курсебис не хепит. Როგორც გემის აგებულება და კონსტრუქცია, ისე და ისე გემის ტიპების სისტემები, საგანბანო და სამართავად განკუთვნილი მოვალეობები, ეს ყველაფერი შესრულებულია. ეს საპილოტო ვერსია და ის დასაფაქტორებს მე ნენდელა გადადეხარში, რაც მოთხოვნა იყო, რომ ყველა საუცილებლად ინგლისური სერია ცოდნა, კონდესია. ამაზე ეს მომენტზე მაქსიმალური კონვენციური მოთხოვნა სიახლეებს დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე გაეცნო. ლევან ვარშალომიძე საზღვაო აკადემიაში მიმდინარე რეფორმებისა და სარეაბილიტაციო სამუშაოების მიმდინარეობით დაინტერესდა. 2011 სასწავლო წლის მთავარი ნოვაცია აკადემიაში სწავლების თანამედროვე მეთოდების დანერგვა. საზღვაო აკადემიამ ექსკლუზიურად მოამზადა ინტერაქტიული კომპიუტერიზებული სასწავლო პროგრამები, რომელიც საერთაშორისო საზღვაო მოდული კურსების ანალოგია. Კურსანტები ელექტრონული ბიბლიოთეკით ისარგებლებენ. Ახალ სასწავლო წელს ვიცხებთ ახალი ტექნიკური აღჭურვილობით, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია ჩვენთვის, უფრო კარგად დავეუფლებით ჩვენს პროფესიას და კარგი მეზღვაურები გამოვართ. Ქვემოთ იქნება გორბენალის ტრიკონი და ინფორმაცია, რომელიც სტუდენტებისთვის საჭირო არის, გაიშვება ორი რიგი არის გორბენალის ტრიკონი და გაიშვება ინფორმაცია. Უკვე დამონტაჟდა საინფორმაციო დაფები დერეფლებში და ვიდეო კონფერენციების ჩასატარებლად საჭირო აპარატურა საკონფერენციო დარბაზში. Სტუდენტების დასწრება ელექტრონული ჟურნალით გაკონტროლდება. Პრიორიტეტული ხდება უცხოენების სწავლება. Წელს პირველად მეცხოვრები მსოფლიო კულტურას, ფსიქოლოგიასა და ხალხთა ურთიერთობებს შეისწავლიან. Აუცილებლობა ერთმა ფაქტორმა განსაზღვრა. Შორეულ ნაოსნობაში ქართველი მეცხოვრები შერეული ეკიპაჟის შემადგენლობაში მუშაობენ. Ჩვენ დავავალეთ ყველა მიმართულებას, რომ მოგვაწოდონ ვინც კადრები, რომელსაც გაუშვებთ დააფინანსებს მთლიანად საზღვაო აკადემია გადამზადებაში და მიიღებენ შესაბამის სერტიფიკატს. Ну, ყველა პედაგოგი იქნება წლის ბოლომდე ალბათ გადამზადებული საზღვაო აკადემიაში. Საზღვაო აკადემიაში რეფორმები აჭარის მთავრობის მხარდაჭერით განხორციელდა. Პროექტისთვის ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარი გამოიყო. ლევან ვარშალომიძის განცხადებით 2012 წელს სასწავლო დაწესებულება საერთაშორისო საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მოთხოვნების შესაბამისი იქნება. Საზღვაო აკადემიის კურსდამთავრებულს უკვე არანაირი პრობლემა არ უნდა შეექმნას დასაქმებასთან დაკავშირებით. Დიდი პოტენციალი აქვს აჭარას და მთლიანად საქართველოს, იმიტომ 2011 მეზღვაური ყავს და ეს არმია შეიძლება იყოს, ჩვენ კიდევ უნდა გავაგრძელოთ, გავზარდოთ ამის ერთადერთი საშუალება, მართლაც ხარისხიანი და პროფესიონალური სწავლის განათლების მიზნით. ამისთვის რაც გაკეთდა, მოდით ასე ვთქვათ, ეს რაც ვნახეთ, ეს საწყისია. 1 იანვრამდე ვიპირდები, რომ მართლაც საერთაშორისო სტანდარტის ცენტრის სიმულატორები ყველა სახის დანადგარები ექნება უკვე აკადემიას, სადაც ნებისმიერ პრაქტიკას გაივლის უკვე მოსავალი. Ამის შემდეგ მას ნებისმიერ უკვე საკრუინგო კომპანიასთან აქვს დადებული აკადემიას კონტრაქტი, ამის შემდეგ უკვე საკრუინგო კომპანია თავისუფლად მიიღავს უკვე პრაქტიკას. Და ყოველთვის დიდი პრობლემა იყო, აი პრაქტიკა თუ არ აქვს, კურსდამთავრებული დიპლომი არავის არაფერს არ ჭირდება.
ეხლა უკვე ტესტირება იქნება, პრაქტიკა იქნება გავლილი და კურსდამთავრებულს ყველა ნებისმიერ საკრუიკო კომპანიას მიღავს უკვე სამუშაოდ და უფრო მეც გეტყვით, ყველა საკრუიკო კომპანიას თითქმის ყველას მე შევხვდი და ყველა აქტივანებულია ქართველები. ნუ ყველას მოსწონს, ყველა კარგად მუშაობს, შრომის უყვარება, მოწესრიგო წესრიგი და მართლაც მუშაობის დიდი კვალიფიკაცია. ამას ვაკეთებ და მართლა ესაა ჩვენი გეგმის ერთი დიდი ნაწილი და მართლაც ჩვენ ქალაქს გვინდა დაუბრუნოთ ჩვენი სტატუსი. ეს საზღვაო ქალაქის სტატუსი. აჭარის მთავრობის ხარდაჭერით განხორციელდა შენობის რეაბილიტაცია, იქნება ახალი სასწავლო პროგრამები, ელექტრონული ბიბლიოთეკა, სიმულატორები, რომელიც საჭიროა თანამედროვე სტანდარტებით მომზადდეს საზღვაო დარგის კადრები და ვფიქრობთ, რომ ამ ყველაფრით საშუალება ექნება საზღვაო აკადემიას, რომ მისცეს მაღალი ხარისხის განათლება სტუდენტებს. სარეაბილიტაციო სამუშაოები საზღვაო აკადემიაში 2011 წლის ბოლოს დასრულდება. ამ ხნის განმავლობაში საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ახალი მოთხოვნების გათვალისწინებით საწვრთნელი ცენტრის მოდერნიზება მოხდება. რეფორმების შემდეგ ბათუმი საზღვაო აკადემიამ უნდა დააკმაყოფილოს საზღვაო სატრანსპორტო სააგენტოს ახალი მოთხოვნები, სასწავლო დაწესებულების ინფრასტრუქტურა და პედაგოგების მომზადების დონე საერთაშორისო სტანდარტებს უნდა პასუხობდეს. შენობის რეაბილიტაცია უკვე დასრულდა, სასწავლო პროცესი აგვისტოს 6 სექტემბერს განახლდება. ბათუმი საზღვაო აკადემიაში დაახლოებით 1300-მდე სტუდენტი სწავლობს, მათგან 900 საზღვაო საინჟინრო ფაკულტეტის კურსანტია.